აი ვიღაცა თქვენ გეკითხებათ ახლა დაუშვათ აი უბანში გახვედით სადღაც სკოლაში სადღაც აი გეკითხებიან რომ რა შეგიძლია მითხრა რა არის ქრისტიანობა მთავარი რა არის ქრისტიანობაში აბა ნანუკა შენ რას გეკითხე მე ივანე ყოველთვის როგორ ახსენეს რომ ფალიკოს პროსტა ბოლომდე უფლის სახურება დავწეთ აბა ივანე შენ რას გეკითხე ის ამ თავარია ჩვენს უნდა გადავიჩინოთ და ჩვენ კავის აღწერი სხვასაც მოგაერთიანოთ და უნდათ ეკლოს. კარგი, აბა კიდე რა არის? მე თქვენი აზრები მაინტერესებს, რა არის? აი გეკითხებით, მე ვარ პატარა ბავშვი, თქვენი თანატოლი, თქვენზე კიდე უფრო პატარა. მოდიოდ და გამიგონია რომ ქრისტიანობა არსებობს და მე გამიგონია რომ შენ სადღაც საკვირაო სკოლაში დადიხარ. მოდიოდ და გეკითხები, სახელი რა ქვია? نيكოლოზ რა არის ქრისტიანობა? რატო დადიხარ იქ? რას იგებს? რა გაიგე ქრისტიანობის შესახებ? ქრისტიანობა არის როცა სწავლობთ ლექციებს და ღმერთთან ერთად ხარ და არასდროს არ ვხარაცებ ღმერთს. კი ბატონო, მადლობა. აბა თუნთულა, შენ რას იცი? ქრისტიანობა არის როცა ადამიანს ეხმარები. როცა ეხმარები, შენ რას გეტყვი? როგორ ცხოვრობ და ღმერთზე მაგას როგორ ცხოვრობ და მაგას ვიგებ. დავით, რა არის თქვენი აზრით უბრალოდ? ქრისტიანობა არის, რომ ღმერთს როგორც უნდა მოიქცეთ, ისე უნდა მოიქცეთ და ღმერთისთვის თავიც უნდა გავწიროთ. შენ გენაცვალე. აბა შენ რას იტყვი? რა არის ქრისტიანობა? მე ვიტყვი ქრისტიანობა რა არის, რომ მაშინ უნდა პასუხოთ, რომ ანუ წავს უნდა. ნუ, წამსი. კი ბატონო, აბა ლუკა, შენ რას იტყვი? რომ შეიძლება და თქვენ აღარ ვიცით და ვლაპარაკობთ უბანსა ყოველ გაჭირებულს და დაახლოებით. იბატონო, აბა კიდე ვის აქვს ასე? რა არის ქრისტიანობა? თქვენთვის რა არის ქრისტიანობა? რას ნიშნავს? აბა აქეთ ფლანგი? მარცხენა ფლანგი, კვარაცხელიას ფლანგი. რას აბა, რაღაც გინდა დაამატო? ჩვენი ცხოვრებით უფას მივემსგავსოთ. კი ბატონო.